ორ ნოემბერს ტყიბულში ბარათაშვილის ქუჩაზე საცხოვრებელ სახლში გაჩენილ ხანძარს მსხვერპლი მოჰყვა. შემთხვევის დროს 98 წლის ქალბატონი თამარ ბარათაშვილი ადგილზევე დაიღუპა. წინასწარი ვარაუდით ცეცხლის შეშის ღუმელიდან გავრცელდა, რადგან სახლში ელექტროგაყვანილობა არ იყო. შემთხვევის ადგილზე შეტყობინების თანამე მობილიზებული იქნა ტყიბულის მუნიციპალიტეტის გამგეობის სახანძრო სამაშველო სამსახურის ბრიგადები. თუმცა ცეცხლი იმდენად ძლიერი იყო, სახლი კი იმდენად მიუვალი, რომ ადგილზე მისულ მეხანძრეებს სახლი უკვე დამწვარი დახვდათ. სახანძრო სამაშველო სამსახურმა ქალის დამწვარი სხეულის ნაწილები საათნახევრიანი მუშაობის შედეგად იპოვეს, რომელსაც შემდგომ ექსპერტიზა ჩაუტარდა. დაახლოებით 7 ნახევარზე გამთენიის ხანს 112 შემოვიდა შეტყობინება, რომ ბარათაშვილის ქუჩაზე საცხოვრებელ სახლს ეკიდა ცეცხლი. გაშვებული იქნა ერთი ბრიგადა. როდესაც მივიდა ბრიგადა დანიშნულების ადგილზე, მოგთხოვენ, რომ გვითხრენ, დაგვირეკენ, რომ დიდი ცეცხლი იყო და მეორე მანქანაც გაგვეშვა. გაუშვით მეორე მანქანაც, დაახლოებით 5 მანქანა წყალი დაჭირდა ცეცხლის ჩაქრობას. სავარაუდოდ მიცვალებული უნდა ყოფილიყო. დაახლოებით საათ-საათნახევრის მუშაობის შემდგომ უკვე აღმოაჩინეთ მიცვალებული 98 წლის ქალბატონი.